გიყვართ არდადეგები? ძალიან გიყვართ. მე კიდევ არ მიყვარს. უფრო მეტიც, ვერ ვიტან. და საერთოდ, ჩემზე ამბობენ, რომ აუტანელი ვარ. და ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, აუტანელი ხდება. მათ შორის არდადეგებიც, არა მარტო ჩემი, თქვენიც. გინდათ განახოთ როგორ? ვიღებთ ბანაკს, ვნაღმავთ და ვიძახებთ პოლიციას. ბანაკის ბუთქუჩა მზარეულ შონზოს მიერ მომზადებულ კერძში ვასხამთ ბუჭი სასაშლო წამალს და ვაჭმევთ ბავშვებს. ვიწვევთ დუელში რაიმე ჩაბაკილაძეს და ვამარცხებთ. კბილის პასტით ვთავთ ქეთი ხატიაშვილის უმშვენიერეს სახეს და ფეხებს. ვიძახებთ ყოვლის შემძლე და თუ ქაცარავას, ვუკიდებს ცეცს და ვაგდებს წყალში. ხდებით არამზადა ნიკა გრიგოლიას თანამზრახველები, მაგრამ მაინც ვარეტიანებთ. სასამართლოს გადავცემთ ბანაკის უპატიოსნეს და უსაყვარლეს დირექტორს გიორგი ბახუტაშვილს, რომელსაც ამის გამო თავისით წაუღობ. სოლვდებ, რომ ეს ამბავი ასე არ დამთავრდება. ზონი მიღებულია, ფუნთუშ. და თქვენ გონიათ, რომ ამით ყველაფერი მორჩა? არაფერიც. ეს მხოლოდ დასაწყისია. აუტანელი არდადეგები 24 დეკემბრიდან კინოთეატრებში.